O găseam mai vite. Ia, mi se salme beliero, cartul s-a gândit la plusiu ceși, anu cantle bis sam ministrom, șeit anu scole bis este proiecte bi, stem proiecte bi musa ule bis sa cum aut nici nelova nu nare bis sami tare bis rogori tare scriat eu lia zrone ba, problemi scade ceri scade scu alternative ori ce bis tie ba, inovații ori hedva. Cheni proiecte, termoc electrolic generatori, romi ziri tadi nazilia, LTS elementi, fizic ismi martul bis sa cum aut nici nelova nu sod na șestien spaus. Care are smuhul de inginerie, წარმოდგენილი აქ ფიზიკის კუთხით, რამდენიმე საკმაოდ მნიშვნელოვან გრძელვადიან მიზანს დაეუფლება მოსწავლე. Კონკრეტულად, მაგალითად, პირველი სამიზნეცნება, რომელიც შეიძლება დავასახელოთ, ეს არის მატერია. Როგორც ვთქვით, ეს პელტიეს ელემენტის ძირთადი ნაწილი არის ნახევარგამტარი. Სადაც ნახევარგამტარია, იქ ნივთიერება მატერია. Შესაბამისად, ნახევარგამტარში დენის გავლის პროცესს, ანუ როგორ ხდება ამას? სამიზნეცნება ფიზიკური პროცესი. დიახ, და ასევე ენერგია, აი ეს გრძელვადიანი. სამიზნეცნება ენერგია. Მე თავს უფლებას ვაძლევ და ცნებებს მივასახელებ. დიახ, შესაბამისად, რადგან აქ ზუსტად თერმოენერგიის გარდაქმნა ხდება ელექტროენერგია და გამოყენებადი ენერგიებს გაეცნობიან ბავშვები და ჩამოუყალიბდებათ კვირი წარმოდგენები ამ მიმართულებით. Მოსწავლეები ფიზიკასთან ერთად ქიმიაშიც გრძელვადიან სამიზნეცნებას ცნებებს როგორიც არის ნივთიერება და ქიმიური ბმა ამუშავებენ ამ პროექტის ფარგლებში. მოგეხსენებათ, რომ თერმოელექტრული ეფექტი არის მიმდევრობით შეერთებული ორი სხვადასხვა გამტარის ბოლოებზე ელექტრომამოძრავებელი ძალის წარმოქმნა. როდესაც მათი კონტაქტი სხვადასხვა ტემპერატურაზე იმყოფება. თერმოწყვილის თერმოელექტრული უნარი დაკავშირებულია თუ რა ნივთიერებისგან შედგება გამტარები. Ამ ნივთიერებებს, ну, როგორც წესი, ძირითადად უნდა ჰქონდეს კოვალენტური ბმის კრისტალური მესერი, რომლის შემადგენელ ატომებს გარკვეული რაოდენობა სავალენტო ელექტრონები უნდა ჰქონდეს. Მაგალითად, განვიხილოთ N ტიპის ნახევარგამტარი კრისტალი და ვთქვათ, რომ მისი ერთი ბოლო ცხელია. Მაშინ ცხელ ბოლოში მყოფ მუხტის მატარებლებს, ну ამ შემთხვევაში რადგან N ტიპის არის ელექტრონებს, გააჩნიათ უფრო დიდი სითბური ენერგია, ვიდრე ცივ ბოლოში მყოფ ელექტრონებს. აქვე აღვნიშნავ, რომ ნახევარ გამტარში მუხტის მატარებლის კონცენტრაცია მნიშვნელოვნად დამოკიდებულია ტემპერატურაზე. ასე რომ კონცენტრაციაც მუხტის მატარებლისა ცხელ ბოლოზე გაცილებით დიდია, ვიდრე ცივ ბოლოზე. რის შედეგადაც წარმოიქმნება ნაკადი ცხელი ბოლოდან ცივ ბოლოზე და იგი შეჭარბობს ნაკადს ცივი ბოლოდან ცხელი ბოლოსკენ ელექტრონებისა. რის შედეგადაც ხდება მუხტის გაყოფა. Ცივ ბოლოზე ვიღებთ ელექტრონებს, ცხელ ბოლოზე ვიღებთ ჭარბად დამუხტულ ბოლოს ვიღებთ, ასე რომ ვთქვათ, ხომ? Ამის შედეგად ნახევარ გამტარში წარმოიქმნება ერთის მხრივ ელექტრული ველი, მეორეს მხრივ შემხვედრი ნაკადი. ბოლოს და ბოლოს მყარდება წონასწორობა,
electrul versa da șef hedre nakat șoris, ai am procese biscamo, vihept termo electromamozravel zalas, tas ore de rani vtiere biscan, aris damza debuli, ai es nahevar gantari, imazia am procese bis efecturoba damogid. Ei, rătcam unde? Evadono, განხორციელების ეტაპები აქვს ამ პროექტს, რამდენიმე ეტაპი აქვს. Პირველი ეტაპი ეს იქნება აუცილებლად, რომ მოსწავლეებმა მოიძიონ არსებული ელექტროენერგიის მოპოვების გზები და დაფიქრდნენ თუ რა პრობლემის წინაშე დგანან და რა პრობლემას უკანებს მოცემული პროექტი. Ესე იგი, თერმული ენერგიის გარდაქმნა ელექტრულ ენერგიად. Აი ფაქტობრივად აი ეს უნდა შეძლონ მათ, ხო, ამ მოწყობილების საშუალებით. Საკმაოდ ამოწურვადია, ბუნებრივი რესურსები ამოწურვადია და ძალიან აქტუალურია შევიმუშაოთ ენერგიის მიღების ალტერნატიული გზები, რომელსაც შესაბამისი დავალება ემსახურება. დიახ, და შესაბამისად ბავშვი აი ამით იაზრებს ზოგადად რა ტიპის ენერგიებთან ანუ გარდაქმნები ხდება. Შემდეგ უკვე უშუალოდ იწყება შექმნის პროცესი და მინდა გითხრათ, რომ შექმნის პროცესში ორ განსხვავებულ მოწყობილობას ქმნის ბავშვი. Პირველი ეს არის სანთლითა და რადიატორით შექმნილი და აი აქ ძალიან აქტიურდება წინარე ცოდნა. Ეს არის სითბური მოვლენები. Მაგალითად, რატომ სჭირდება ამ მოწყობილობას, ერთ მხარეს თუ მივუნთებთ სანთელს, მეორე მხარეს რა აკეთებს ის რადიატორი. ხო. მეორე აუცილებლად ცივი უნდა. Magaz mișnelova ara, diah, diah. Radiatorul gavagrin. Diah, și să bem să ducă tuitor de spălte, să le menții și când procese pe dai jure barat, tavaria de moxem, zustat electrul energia. Am moț obilobi și când șem de gușu alot, rodesat, uca mire, spau și am potențial de schoab, asta gazom, au și uzle gazom, sunt mai mire bulițabua, ușu alot, acele nu trebuie uca culeva. Ეს პროექტი მოგახსენებათ მეათე კლასში ინერგება, ქიმიიდანაც ფიქრობ რომ დიახ, დიახ, მეათე კლასის საკითხებს შეეხება, როგორიც არის ქიმიური ბმა, ვალენტობა, კრისტალური მესერი ასევე. Ფიზიკაშიც ამ შემთხვევაში შეიძლება უკვე ნასწავლი აქვს თქვათ ომის კანონი და შესაბამისად ომის კანონიდან გამომდინარე მიღებული თქვათ ძაბვა, დენის ძალა, რას უდრის, შეუძლია წრეში დათვალონ, სიმძლავრე გამოთვალონ, დიახ, რა სიმძლავრის მოწყობილობები შეუერთონ ამას, ანუ შეაფასონ და საერთოდ ეფექტურობა წრედის დაიანგარიშონ ამ მოწყობილობა შეიძლება შეიქმნას და მათი ერთობლივი მუშაობის რეჟიმში ჯამში გამომუშავებული სიმძლავრე, ანუ გადავაბოთ. Ხო, ალბათ შესაძლებელია ძლებელია მიმდევრობითაც რომ შევაერთოთ ძაბვაც გავზარდოთ, ხომ? Ალბათ მანდარის რომ კლევაში პრობლემას უკანებთ, როგორ გავზარდოთ? Მაგალითად ერთით კი მივიღეთ გარკვეული რაოდენობის ენერგია, მაგრამ როგორ გავზარდო ეს ენერგია თუ რამდენიმე გვექნება? Აქ უკვე აქტიურდება მიმდევრობით და პარალელური შეერთება. ბავშვები სულ კითხულობენ, რატომ სწავლობთ ამას? აი ეს თანაკლების ეს რო რა გამოყენება აქვს, ხო? ამას ყველაზე მთავარია კარემ
Albat, ცნობის მოყვარეობა, progresis, მამოძრავებელი. Motivația, ცნობის მოყვარეობა, ადამიანები სამუდამოდ გაცემული ვართ ამის. Ასე ვერ, მოწყობილებას ქმნის ბავშვი, როდესაც ვთავაზობ თუნდაც ორი, სამი ტიპის მოწყობილებას, ის ფიქრობს, რომ ესე იგი ალტერნატიულ სხვადასხვა გზების გამოყენებაზე და მინდა გითხრათ, რომ ამ მოწყობილობის დანერგვა შესაძლებელია საქართველოში, უფრო დიდი მასშტაბით. მოგეხსენებათ, საქართველო უხვად არის დაჯილდოებული თერმული წყლებით, აი წეღა გიორგი მახსენა, რომ აი თერმული ენერგიის გარდაქმნა მაგალითად თბოელექტროსადგურებში ხდება, რომელიც აბინძურებს. Აი ბავშვს უნდა უბიძგოთ იქითკენ, რომ ისეთი წყარო მოძებნოს, რომელთაც გაათბობს, რომელიც უშუალო ძიანს არ მოუტანს და ან კიდევ ისეთი რესურსი, რომელიც უკვე გვაქვს, გამოიყენოს, რომ მივიღოთ ენერგია. Ხო, სავარაუდოდ მე ასეც ვფიქრობ, რომ ცნობილი ალბათ, რომ სითბურ ძრავებს საკმაოდ დაბალი მკკ აქვს. ხომ, აი ასეთი მოწყობილობით შეიძლება მისი მკკ-ს გაზრდა, ხომ? რატომ აქ დაბალი მკკ? მუშა სხეული მაცივარს გადასცემს სითბოს დიდ რაოდენობას, ხო? და ეს მაცივრად თუ გამოვიყენებთ ჩვენ აი აგერ ჩვენს მიერ შემოთავაზებულ ელემენტის, ხო, არ დაიკარგება უქმად სითბოსის რაოდენობა, რომელიც მუშა სხეულმა მაცივარს გადასცა. რესურსების გამოყენება, ხო? პირდაპირ. აა, მიმაგრებულია ყველდი ეს ელემენტი, ხო? რომელისგან და მეორე ფთა არის დაბადების კარებს, სადაც ცივა და მინუსებია, თქვა და ავტომატურად ჩვენს ელემენტს უკვე ის თავისთვის საჭირო ცხელი და ცივი კარები აქვს და გაძლევს ტენს და სახლში საკმარისი ელექტროენერგია აქვს, რომ ამუშავონ ერთ სახლში საკმარისი. ალბათ ლაშქრობაშიც რო წავიღო, ეგ გამომადგება რა, ხო? აი, შეფასება ზუსტად ეგ არის. ავარია ცივი წყალი მიპოვოთ ლაშქრობაში, სადაც ერთ-ერთ მოდს დავაკრინებთ და კონსოლი მეორე ბოლო გავაცხებოთ და ტელეფონს დავტერით, ისე რომ აი ზუსტად ეგ არის საინტერესო ამ პროექტში, რომ გაგრძელება აქ ამ პროექტს, ანუ აქ ერთი შექმნით არ მთავრდება და ბავშვს უკვე შეიძლება ფანტაზიით რასად გამოიყენოს, როგორ რომელი რესურსი გამოიყენოს, აი ამას ააქტიურებს და ფიქრობ, რომ ძალიან სწორად არის დაგეგმილი აი ამ STEM მიმართულებით ეს ამ პროექტის შეტანა, ძალიან სწორი ნაბიჯია განათლების სამინისტროს მხრიდან. Imediat, nu, că e mușa obsta. Პირდაპირ ეთერში ავამუშავოთ ჩვენი მოწყობილობა. მოდი ახლა ვნახოთ, როგორ მუშაობს ჩვენი თერმოელექტროგენერატორი. როგორც აღნიშნეთ, თერმოელექტროგენერატორი მუშაობს ცივი და ცხელი გარემოს ურთიერთშეხებით და აი ახლა აქ ჭიქაში გვაქვს ცივი წყალი და ცხელი წყალი. შიგნით ჩაყოფილია ლითონის ფირფიტები, რომლის შუაშიც მოთავსებულია პელტიეს ელემენტი. ჩვენი ნახევარგამტარი როგორია? დიახ, როგორც ბატონავა ხომ აღნიშნა, ელემენტის ერთი მხარე ცივდება, მეორე მხარე ცხელდება და შესაბამისად ხდება დაგროვა ერთ მხარეზე ჭარბი მუხტისა, რაც გვაძლევს პოტენციალთა სხვაობას, სხვაობა ატრიალებს ცივი ან პოტენციალთა სხვაობის საშუალებით. ეს არის, როგორც ხედავთ, ერთი ელემენტით მიღებული ენერგია და შეუძლია ბავშვი შეაფასოს, გამოთვალოს სიმძლავრე შესაბამისად, ნახოს რა სუდრის ძაბვა და შეაფასოს რამდენი ცალი კონკრეტული ელემენტი დაჭირდება აი სხვადასხვა დატვირთვების ჩასართვა. რამოდენიმე პელტიეს ელემენტით ასამუშავებლა და ცენტრალურ
Კი ბატონო. ურიკა? დავაზუსტებ, გიორგი, შიდაწვის ძრავი არა აქვს. შიდაწვის ძრავი არა აქვს. ძრავი კი აქვს, შიდაწვის ძრავი არა აქვს და ახლა დღევანდელ ეპოქაში ნელ-ნელა შიდაწვის ძრავები მოდიდან გამოდის. Da, și datul zdravei bicianat sleva, hteba, electrului zdravei bit. Romel s-a șirdeba, Denis Chimiuric Haroebi, Romi Zahian, hom acumulatorio, hom acumulatorio, ebze mușaops, tundat centui scargat snobili, Tesla sau automobile bihom, aseve, am chvan ma automobil mșenebel ma companie ma, cam ușes, tavianti modele bis seria, romlebic m holod dam holod, electrului energii tmușaubenda, am electrului energii scaruari, soret, chimiuri denis scaruebi. Ce ni șem dgomi davaleba, șeheba, Daniel Iacobis, galvanur elements. Romelic ფაქტიურად საფუძველია და რომელიც საფუძვლად უდევს ყველა შემდგომ ქიმიური ელემენტის წყაროებს იმასაც კი რომლებიც ახლა ჩემ ახლა ნახსენები ტესლას ავტომობილებში არის განლაგებული და მისი მეშვეობით მოძრაობს და გადაადგილდება აი ეს ჩვენი ავტომობილები და შესაბამისად ჩვენი ურიკაც რომელსაც აქვს ელექტრული ძრავა და ზედ მოვათავსებთ galvanur elements Daniel Iacobis galvanur ჩვენოთ კიდეც ალბათ დიახ დიახ და როგორ აღშავთქვა ჩვენს ძრავას რა ანუ რა კი ბატონო. ხო. აი ხედავთ ურიკას, ზემოთ მოთავსებული, ასე რომ ვთქვათ, უჯრედი, აი ეს უჯრედი არის სწორედ დანიელ იაკობის გალვანური ელემენტი. იგი ქიმიური პროცესების შედეგად წარმოქმნის ელექტრომამოძრავებელ ძალას, რომელიც შემდეგ კვებავს აი პატარა ელექტრული ძრავი არის, პატარა ელექტრულ ძრავს და ამ ელექტრული ძრავის მეშვეობით ამოძრავებს ურიკას. Კი ბატონო, ამ დროს არის ეს ორი გამტარი. დიახ, დიახ, ეს ორი გამტარი სინამდვილეშია ორი ელექტროდი. კერძოდ დანიელ იაკობის გალვანურ ელემენტში ხდება ვაქს თუთიისა და სპილენძის ელექტროდები. მიმდინარეობს ჟანგვა აღდგენითი რეაქცია. თუთი აი ჟანგება, სპილენძი აღდგება. ფიზიკის კუთხიდან ელექტროლიტების გავლა, დენის გავლა ელექტროლიტებში აქტიურდება სიცხეში. დიახ, სიცხეში, სხვა გარემოში, აქაც მატერია. დიახ, დიახ, დიახ. და ძალიან ხშირი შეკითხვა არის ხოლმე, რომ მაშინ იმ ელექტროენერგიის გამომუშავებას ხომ სადღაცო საწვავი უნდა დაიწვასო, მაშინ რა აზრი აქვს, ხომ? არის ასეთია. საქმე იმაშია, რომ თუ შიდაწვის ძრავების მკკ 38%-დან 42%-მდე მერყეობს, ელექტრული ძრავის მარგი ქმედების კოეფიციენტი 92%-ს კი აღწევს. საბოლოო ჯამში დიახ, მიხვდება რომ დიახ, დიახ. და ძალიან დიდ ეკონომიას უკეთებთ ამოწურვად ენერგო რესურსებს. მონათესავე პროექტი ფაქტობრივად. ეს რა თქმა უნდა. დიახ, დიახ. მინდა გითხრათ, რომ ჩვენი პელტიას ელემენტი განაგრძობს მუშაობას თერმოგენერატორი. აი, ასე რომ გიორგი, ასეთ საინტერესო დავალებებს გთავაზობთ STEM პროექტები. მაყურებელს მიმართ
Cargăm zandebodet. Zagem și dobărbit. Cargăm zandebodet.